Consulatul Sfântului Artisa informațiile s-au săpuri trei sâmbe bitorunde băbiri de bilete și tocmai nu culeptă hal secuzze sau socați de azi tânărtat. De Danis Bachi emigrante bisacția mi-am din are obstrogurt să acții sertertma organizator mai Irakli Apakidze Mganets Hada Sakartvelos și Gushin Chamosul mai emigrante ma uțhoi cim schore bisacartvelos atesobit mokalakis documentație ce am uitanis romlebit spirul octombrie stageg milarce în epșimone zile obas vermi reben. Tema spirda pirete și cioni corespondenti tamta Janadze Ganak Zobs tamta Gis. Dehantuci de Danis Bachi și crebili aram denimi aseuli emigrante isini a protesteben arcene pșeh mismicemis uplebi șezudos am tot și ciontani pope bacții sertertii organizatori. Batoni Irakli Apakidze, romelic upro detalurat moguqoba amis shesakheb, misi ganzxadebit mat chamoitanes atasobit mokhalakhis dokumentatsia, romlebits 1 oktobers dagagmel archivnebshi monatsileobas ver miigeben. Batono Irakli, tu shegizliat upro detalurat rom moguqet am aktsiit ra gzavnils ugzavnit khelisuflebas ra mtavar mes. Gzavnili zalien martivia, atasobit 100000obit sakartvelos mokhalakhem armii cu imisupleba rom, tavisi xma da epixi rebina, pirul octombrie s-a archivnepsi. Amistuis, chuens mokalakebs, emigranteps, mogexene batrom, ararsebobs, titkmis ararsebobs, sakartveloshi ojakhi, saidanats, vinme main sarari, tsasuli, sazvargaret, amitom, titkmis milionze meti adamiane gasuli, samtsukharot sakartvelodan, da am khalks daekhura qelanairi gza, rom miigon și tavianti constituțiuri upleba miigonda archivnebshi miigon monatsileoba. Samtsukharot ese. Tkven brzanet rom sakonsulobshi mat eknebodet problemebi. Rasakhis problemebzia saubari. Isit ra me ekhla problemebs ar chamoutli, imiton rom zalian shor tsaguiqvas problemebi ari zalian bevri. Zalian bevri barieri sheuknes, svadasvanaeri. Tundats ers davasakhelep, ro qela emigrants moetkhova tsnoba saskhorobeli adgilidan, romsas fizikurad emigrants ar sheuzlia meitanos, martovi mizesis gamo rom es katsi aris ik aralegalurat. Amitom adre arcerti archivnebis dros aseti absurduli motkhona ar qopila, ratomgas am archivnebze aseti motkhona voifikres, kho aseti barieri iqo zalien bevri. Sabolo jamshi miviqet ra, ro milionze meti amomrchevlis da sakartvelos mokhalakes tsaertva khmis upleba da mkholod 42000 mises amis upleba amdeni khalkhidan. A es aris zan Didi madloba, maqurebuls kidev artkhil shevaxsenep rom es iqo aktsiis ert-erti organizatori Irakli Apakidze, aseve shegaxsenebt imasats rom ak imqopebian kartveli momgherlebi da shesruldeba aktsiis mimdinareobisas kompozitor Jemal Sefiashvilis simgheris prezentatsiats. Didi madloba emigrantebis aktsiidan chveni korespondenti Tamta Janadze saubrobda. Dges veutskhoetshi mtskhovrebma kartvelma koalitsia kartvelotsnebas imokhalakhebis siebi gadastes romlebits sazvargaret sakartvelos sakonsulobma aghrisqvaze araiqvanis. Kartveli emigrantebis sakartvelos khelisuflebas matvis konstitutsiuri uplebis archevnebshi khmis mitsemis chamrtmeobshi adanashaveleben da atskhadeben rom mati monatsemebit archevnebis gaqalbebas gegmaven. Veutskhoetshi mtskhovrebi kartvelebis tmit randomime 1000 emigrantis piradi monatsemebi 10 kveqnidan chamoidanes. Acari dăpicișebuți, dăcuiebit, Asia, atiata sobit, cartul emigrantis, Ghanat schade, problemul s-a tunat bine cu monatele Obama, arce mnepsi, samtu carod mat vergaiares, argat ares, registrația și sagatul sa consulema, utschodet sa zvargaret, ver but schadept în dobas, sa hanțe po structură, trebuie de heli suplebas, esarai marta ce mi șehe dule, esarai, otcum s-a tut mati procent de cartul emigrante, bi sunt schovrebi, utschoeci. Siem scuela za art house, tane, pasportis, asli, თავისი პირადი ნომრით და ჩვენი ერთადერთი და ალბათ ყველაზე დიდი თხოვნა იქნება რომ ეს პირადი ნომრები ყველა გადამოწმდეს რათა არ იყოს გამოყენებული გაყალბებისთვის. Cartul ოცნების ლიდერი დღეს თიანეთს სტუმრობდა ბიძინა ივანიშვილმა ადგილობრივებთან შეხვედრაზე საარჩევნო პროცესებსა და ფსევდო ოპოზიციურ პარტიებზე გაამახვილა ყურადღება. მისი თქმით, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ახალი მემარჯვენეებისა და ლეიბორისტების უშუალო დამფინანსებელი მიხელ სააკაშვილია. კოალიციის ლიდერმა ჯონ დი ბაღათურიასა და კახა კუკავაზეც ისაუბრა. მის შეფასებით, ამ ორ პარტიას არჩევნებში გამარჯვების შანსი არ აქვს და კოალიცია ქართულ ოცნებას ხმებს ართმევენ. Rasca Catizia, Nicien Tuili, dar Tuili s-au stabilit cei prezidenti. Tele Europa, Tele America, s-i sună și ați coram de Hans. Meu vrebia, n-ai, cu se dezestă, onda interviu, dar unii manați că ce am gândit, tu ase tici cu ea, se gândi, magari copilul, am asa jurnaliste, mi-a gândit, magari nu copilul, s-i sună de gheari, s-o rândă, s-o rândă, s-a ieșit, a ieșit pe canas. Magari, mi-i uba, nu ghici, uita, ai să mă s-a tot afasat, alt curs, te-a dat, s-a tot afasat, ai să-mi gândi, super, vă poți vedea. Ehla, o să le vină, ha, ciorips.
ესეთურის სამსახური აქვს უნიკალურად მოწყობილი, ისე ყრიან ჯორებს, რომ აი უნიკალურად. ეხლა აცელებენ ესეთ ჯორებს, რომ ისევ ხალხს დაუკარგონ ინტერესი არჩევნებში მოსვლის, რომ მაინც გავაკალებთ, მაინც არაფერი არ მოხდება, თქვენ ფესტო ვერაფერს ვერ შეძლებენ, ჩვენ გაჩვენებთ დარჩენილ დღეებში, აი რა ცოტა დრო რომ დარჩება, მთელ სისტემას გაჩვენებთ. ისეთი კარგი სისტემა გვაქვს, მოფიქრებული კომპლექსური, ვერც ერთხმას ვერ მოიბარავენ იცოდეთ, ყველა ხმას დავიცავთ ჩვენ. მე მინდა მათ ახალი პარტიები დავამატო, პარტიის სახელიც არ ვიცი კიდე, რა ქვია, გუგავას პარტიას, გუგავა ჯონდი ბაღათურიას პარტიას არ ვიცი, თუ იცით გაგიგიათ ესენი. ჯონდი ბაღათურია თითქოს ოპოზიციაში იყო, მე მას შევთავაზე ადგილი რამდენ იგივე როგორც შევთავაზე სხვა ნორმალურ პარტიას, სოციალ დემოკრატიას და მწვანეთა პარტიას. ის დანახმა იყო ყველაფერზე, ძალიანაც მოსწონდა, ორჯერ მე პირადად შევხვდი, უეცრად ახტა და გადახდა ეს კაცი. დაგა ჯონდი ამბობენ, რომ კაი ვაჭრობა იცის ჯონდიზე, რასაც ამბობენ. ქართული ოცნების ლიდერი ამერიკელი კონგრესმენების განცხადებასაც გამოეხმაურა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოება არჩევნების გაყალბებას არ დაუშვებს და ხელისუფლება იძულებული იქნება დემოკრატიულთან მიახლოებული არჩევნები ჩაატაროს. ეს არ არის პირველი განცხადება თქვენიცით, ადრინდელი განცხადებების შესახებაც, რომ ძალიან დიდი ყურადღებაა ჩვენი არჩევნებისადმი მიღებული და ყველა ელოდება, რომ ეს არჩევნები დაემსგავსოს რაღაც სამართლიანის მსგავს და აქ არ მოხდეს იმის მსგავსი, რაც ხდებოდა ადრეულ ეტაპებზე და ადრეულ არჩევნებზე. ჩვენი მხრივ ყველანაირი მზაობა ამის გავსი გაგვაჩინია და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანის მსგავსი, მთლიანად სამართლიანი ვერ იქნება და იმის შემდგომ ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად შევძლოთ და ვაღიაროთ ეს არჩევნები. გვინდა მოუწოდოთ საქართველოს მთავრობას, რათა მათ ჩაატარონ თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნები. ასევე გსურს მოუწოდოთ ყველა პარტიას აღიაროს არჩევნების ის შედეგები, რომელსაც დადებს სარწმუნო არაპარტიზანული და დამოუკიდებელი საარჩევნო დამკვირვებლები. ამ შინაარსის წერილით ამერიკელმა კონგრესმენებმა ჯიმ მაკდერმოტმა და ადამ სმიტმა სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს წერილით მიმართეს. 15 სექტემბრის დათარიღებულ წერილში საუბარი საქართველოში 1 ოქტომბრისთვის დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებს ეხება. როგორც კონგრესმენები აღნიშნავენ, საქართველო მნიშვნელოვან როლს თამაშობს რეგიონში ამერიკის უსაფრთხოების ინტერესებში. კონგრესმენების განცხადებით, თუ კი საქართველოში საპარლამენტო არჩევნები არასტაბილურ გარემოში ჩაივლის, ამას შეიძლება ამერიკის ჩართულობა, მათ შორის ავღანეთში, კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს. ასევე შესაძლოა საფრთხის ქვეშ ჩააგდოს დემოკრატიის განვითარება, ენერგეტიკული კორიდორის უსაფრთხოება და მთლიანობაში სტაბილურობა კავკასიის რეგიონში. Well, certainly Georgia has been a partner with us. საქართველოს ნამდვილად ჩვენი პარტნიორია და ეს ავღანეთშიც დადასტურდა, მაგრამ ის რაც პრობლემურად გამოიყურება, მოახლოებული არჩევნებია. სხვადასხვა ადამიანებისგან ვიგებთ, რომ როგორც ჩანს, მთავრობა საკუთარ ძალას არჩევნების შედეგებზე გავლენისთვის იყენებს. თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ასევე ჩატარდება არა და თავისუფალი არჩევანი მნიშვნელოვანია დემოკრატიისთვის. თუ კი თავისუფალი არჩევანით არ დაიწყებს, შენება გაგიჭირდება. ასე რომ გვაწუხებს ის, რასაც ხედავთ. ვიცით, რომ დემოკრატია მუდმივად განვითარებადია, ამდენად აუცილებელია თავისუფალი არჩევნები, ვინაიდან სხვა შემთხვევაში ხალხი აღარ დაიჯერებს იმას, რასაც ხედავს. თუ კი ის გაარკვევს, რომ ყველაფრის უკან მთავრობაა, გაუშვება უნდობლობა, აღარ გამოკვება და ამას კი საზოგადოებაში არეულობა მოსდევს. ჩემი შეხედულებებით ეს საპარლამენტო არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან პარლამენტს პრეზიდენტის დამბალანსებლის როლი ეკისრება. ერთია თუ რას აკეთებს პრეზიდენტი, მაგრამ პარლამენტი ხალხს წარმოადგენს. თუ კი პარლამენტი სამართლიანად არ არის არჩეული, მაშინ პრეზიდენტი ყველაფერს განაგებს. წინა საარჩევნო პერიოდზე საუბრობს ევროკავშირის ელჩი საქართველოში ფილიპ დიმიტროვი. მისი თქმით, ქვეყანაში ბევრი რამ ხდება და ხალხი კარგად არის ინფორმირებული. ინფორმაცია ყველა ამორჩეულამდეა მისული და ამორჩეველი მზად არის მიიღოს გადაწყვეტილება ისე, როგორც არასდროს. ევროკავშირის ელჩი ელოდება, რომ ჩატარდება არჩევნები, სადაც ხალხს ექნება საშუალება გამოხატოს საკუთარი პოლიტიკური არჩევანი. ფილიპ დიმიტროვი სასტუმრო შერატონ მეტეხი ბალში კოალიცია ქართული ოცნების ეკონომიკური პროგრამის პრეზენტაციას დაესწრო. შეხვედრა საერთაშორისო სამრეწველო პალატის ინიციატივითა და ევროკავშირის წარმომადგენლობის ორგანიზებით გაიმართა. მსგავსი შეხვედრები ხელს უწყობს არჩევნების კონკურენტუნარიანობას. მიავყოფილ ვარ წინა არჩევნებზე, მაგრამ ყველა ხას უსვამს, რომ საქართველოში არასდროს ყოფილა ასეთი კონკურენტუნარიანი არჩევნები. ამდენი საჯარო ღონისძიებით ქვეყნის სხვადასხვა ნაწილში, რომელიც აღწევს მოსახლეობის ყველა სეგმენტს. ხალხი არასდროს ყოფილა ასეთი ინფორმირებული სხვადასხვა პოლიტიკურ იდეასა და პოზიციის შესახებ. რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ხალხმა გააკეთოს თავისუფალი პოლიტიკური არჩევანი. მე კომენტარს არ ვაკეთებ არც ერთ პარტიაზე, რადგან ეს ჩემი უფლება მოსილება არ არის. ჩვენი სამუშაო აქ დახმარებაა და არა მოსამართლეობა.
Ekabeselia Tengis Sarishvilis zinaagde, Kartuli Otsnebis Potis majoritari deputatobis kandidati sarchevno shtabi mtavar prokuraturas mimartavs daiqos sisxlis samartlis gamozieba natsionaluri mozdraobis Potis majoritari kandidatis Tengis Sarishvilis zinaagde. Veselias juristis Lili Galashvilis ganmertebit sakme ekheba amurchevlis Moskidvis samfakts, romelits Saakashvilis Sarishvilisa da mosakhleobis shekhvedrebze saagento info9-m gadaiqo. Galashvilma jurnalistebs video masalats zarudgina. Ეს არის ვიდეო მასალა, ვიდეო მტკიცებულებები, რაცაც ინტერპრეტაცია უკვე ამ ფაქტთან დაკავშირებით ძალიან ძნელია. იგი თავისი პირით ამბობს და თავისი პირით აღიარებს, რომ არათუ პირდება, არამედ მან უკვე განახორციელა გარკვეული ქმედებები, რაც ასახავს ნიშნავს ამომრჩევლის მოსყიდვას. Naționalele bispotel candidat registrării din moștenă emucreba. Tengis Sarishvilis mier amurchevlis Moskidvis pacte bigamul indarat canonis. Mihaduit candidat is registrării din moștenă situalisinebs. Erter Chehodraze candidat imosakhleobas gzis katil moçqobis samushavebis shastrulebas dabirda. Mas Chehodraze amurchevlisinashe telefoni dareka da konkretul kuchaze khreshis da qraitkhova. Dumbadzis kuchis mtskhovreblebs ki tsqlis milebis saremonto samushavebs dabirda. Video masala info9-m gaavrtsela saagento T-Express G-stan saubrisas ki Tengis Sarishvilma mosakhleobistvis pirobebis E batonu, ager esprit mosakhlebas kven dabireba shemuzar. Ძალიან დიდი მადლობელი ვარ ბატონი ცენგიზეს, მოგვისმინა, მიიღო ჩვენი შენიშვნები, შეგპირდა და ახლა დღეს პირდაპირ დღეს მოვა წყლის გასაკეთებლად. Vadimertam imertam amtsirebelian ara adamianuri moqrobis faktebshi Tamas Tamazashvili figurirebs. Amis shasakheb shinagan sakmeta saministroshi dges gamartul briefingze detektivma Nika Kobakhidzem ganasxada. Misi tsnobit mopovebuli mtkitsebulebebis shasabamisa dadginda rom Vadimertam imert ara adamianuri moqrobis organizeba mati video firze dafiksireba da soliduri puladi anazgavrebis sanoslo damkvetebistvis gadatsemis shetavazeba saqrobilis tanapshomlebma amave saqrobileshi mqopi Tamas Tamazashvilisgan miiges. Saministros ganasxadebit gamozieebis kheltarsebuli mtkitsebulebebit irkveba rom danashau listam cu etpxarestan contactis uzrunoqopa khortsieldeboda tavdapirulad Tamas Tamazashvilis kholo shemdgom Tamas Elizbarashvilis meshveobit rogor chinagan sakveda saministroshi atskhadeben merve saprobilis usaptkhoebis ganqopilebis uprosis Levan Purtsvanidzis samshao kabinetis khregisas amoqebul ikna patimerta mimart ara adamianuri moqrobis samsakhveli videopiri da 17000 amerikuli dollari saministros informatsiit chinagan sakveda saministrosa da sashel akhsrulebis departamentis mier ertoblivat ganqortsielebuli sagamozieba mokmedebebis shedegad dadginda rom merve saprobilis usaptkhoebis განყოფილების უფროსი ლევან ფურცვანიძე, ოპერატიული მორიგე ინსპექტორი ვლადიმერ ბუდუკაძე და მათი გავლენის ქვეშ ყოფი რამდენიმე პირი წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი გეგმის შესაბამისად. პატიმართა მიმართ არ ადამიანურ მოპყრობას ახორციელებდა, რასაც ვიდეო ფირზე იღებდა. შინაგან საქმე და სამინისტროში მედიის წარმომადგენლებს პატიმართა ცემის სამსახველი ვიდეო მასალის ნაწილიც გადაეცათ. Bătrâni, tot ito vermovi doda, tva centrul camerașii băsimovi doda. Ești ori adamian, ei comisi, ei umagle stoneze da, chemstrule beli. Bolos, mahe danschade ba, movi doda, mitra, mei care danzamu vedio, care adreme une bădoro, amate tine ba, de da osu bădasu. Am azașuna, ce stau azam, la dos. Tu ești muafte, da, patim revist, semis, fax, da, gada, e greu, da, videoze, mas, mi-a tot de den, solidur, tamhas. Am ieșit de gada, e bulic, na pirze, aseti, facti, ramodeni, mi-a ieșit de gada, e suple bulic, na samsa huridan, da, da, mi-a barat rom, tu, cava, gada, e greu, de aset, fax, mi-a greu, de solidur, tamhas. Da, din dar romeru, sa, obi, sus, aptovi, zgan, opile, suprosi, levan, purtuanze. Operativul imorigen inspectorului Vladimir Bedukaze,
რომელიც გათავისუფლებული იქნა თანამდებობიდან 2012 წლის მაისში და მათი გავლენის ქვეშ ყოფილი რამოდენიმე პირი წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი გეგმის შესაბამისად ახორციელებდნენ პატიმართან მიმართ არაადამიანურ მოპყრობას, რასაც იღებდნენ ვიდეო ფირზე. ამ ეტაპზე გამოძიების ხელთარსებული მტკიცებულებით ირკვევა, რომ დანაშაულის დამკვეთ მხარესთან კონტაქტის უზრუნველყოფა ხორციელდებოდა თავდაპირველად თამაზ თამაზაშვილის, ხოლო შემდგომ თამაზ ელისბარაშვილის მეშვეობით. ლევან ფურცვანიძის სამუშაო კაბინეტის ცხრეკისას ამოღებული იქნა პატიმართან მიმართ არაადამიანური მოპყრობის ამსახველი ვიდეო ფირი და 17,000 ამერიკული დოლარი. ვლადიმერ ბედუკაძის მიმართ გამოცხადებულია ზემნა. გამოძიება გრძელდება. ტელეკომპანია მაესტრო სატელიტური თეფშების დარიგებასთან დაკავშირებით ხელისუფლებასთან მოლაპარაკება ჩაიშალა. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორის ილია კიკაბიძის თქმით, მოლაპარაკების შეთავაზება დაყადაღებული ანტენების დარიგებაზე მოჩვენებით იყო და ყადაღის ახსნა არც იგეგმებოდა. ისევე თქმით, მოლაპარაკება უწყებათა შორის კომისიასთან ისეთ ჩიხში შევიდა, საიდანაც გამოსავალი არ არსებობს და შესაბამისად მოლაპარაკება ჩაიშალა. Ჩვენ ვითხოვთ, რომ იმ ჯგუფში, რომელიც დაამონტაჟებს სატელიტურ ანტენებს, ერთ ადამიანს ჩვენი მხრიდან მაესტრო თავის სახსრებით ჩასვავს და ეს ადამიანი დადებს კონტრაქტს მოსახლესთან და აწარმოებს მონიტორინგს თუ როგორ რა ხარისხით და ყენდება ანტენები ამა თუ იმ ოჯახში და ხوار ხდება სხვა პარტიიდან ამით სარგებლობა და სხვა პარტიის სახელით ამომრჩევლის მოსყიდვა. მაგრამ მათი მხრიდან არის ამაზე პრობლემა, თითქოს და ეს ადამიანი მოისყიდის მოსახლეს, სადაც დადგება ანტენა. მასკერის მონიტორინგის ჯგუფი კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ კანონის დარღვევაზე საუბრობს. ჯგუფის მიერ ჩატარებულ კვლევებში აღნიშნულია, რომ კომისიას მასკერის პრინციპების აღსრულების რეგულირება ევალება, თუმცა მათი ქმედებები კანონის ფარგლებს ცილდება. პროექტის ხელმძღვანელი ლევან დოლიძე განმარტავს, რომ კომისიამ კანონის მოთხოვნა დაარღვია და ინფორმაცია იმ საკაბელო ოპერატორებისა და ტელეკომპანიების შესახებ, რომელზეც მასკერის დებულება ვრცელდებოდა, ერთი კვირის დაგვიანებით გამოაქვეყნა. მონიტორინგის ჯგუფის წევრები ასევე ასხადებენ, რომ მასკერის ამოქმედების შემდეგ კომუნიკაციების ეროვნული კომისიისგან საჯარო ინფორმაციის მიღებაც პრობლემა გახდა. ასევე მინდა გასაჩერებელ პრობლემებს, რომელიც ჩვენ მონიტორინგის ჯგუფს შეგვექმნა, შეგვიძლია გითხრათ, ეს არის ინფორმაციის არგაცემა კომისიის მხრიდან, ანუ საჯარო ინფორმაციის მიღების პრობლემა და გარდა ამისა, ის მონაცემები, რომლებიც მივიღეთ, ხშირ შემთხვევაში აღმოჩნდა არაზუსტი. აბონენტებს აქვს ძალიან დადებითი დამოკიდებულება მასკერის მიმართ და მათი სურვილია, რომ მასკერი გაგრძელდეს. ბუნებრივი ამ პოზიციას ჩვენ ვიზიარებ და ვფიქრობთ, რომ მასკერი უნდა გაგრძელდეს. საჭიროა ქვეყანამ გადადგას დამატებითი ნაბიჯები, ხელი შეუწყოს სატელიტური ტეპშების დარიგებას მთელი ქვეყნის მასშტაბით. საიდუმლო შეკრება ლანჩხუთის სამოქალაქო რეესში, მოსახლეობა ლანჩხუთის სოფლებიდან ახალი პირადობის მოწმობების ასაღებად ღამის 10 საათზე ჩაიყვანეს. როგორც მათი ნაწილი აცხადებს, ლანჩხუთის სამოქალაქო რეესში სოფელ ჩოჩხატის გამგებელმა შოთა გრძელიძემ მიკროავტობუსები წამოიყვანა. თავად გამგებელმა ჩვენს კითხვებზე პასუხი არ და რეესტრის ხელმძღვანელი სოფო სარჯოლაძე კომენტარს არ აკეთებს მეცხრე არხთან და მხოლოდ იმას აღნიშნავს, რომ ღამის 10 საათამდე დატვირთული რეჟიმის გამო ხშირად მუშაობენ. მაგარ ჩოჩხეთის გამგებელი. საჯარო მოხელე, რატომ ხართ აქ მითხარით? ამ შუაღამით რატო ხართ ადმინისტრაციულ შენობაში? მიპასუხეთ. არ პასუხობ. რატომ ხალხი ჩამოყვანილი ჩოჩხეთში? ნუ არ პასუხობ მეთქი და აგიხრა ახლა ხუთაზე ხომ არ. ჩვენ ძალიან ხშირად ვართ ამ დრომდე. არ არის დღეს გამონაკლისი დღე, ძალიან ხშირად მუშაობთ ესეთი რეჟიმი. სუფსის საჯარო სკოლაზეა მაგი აბანქანა მიმაგრებული, მე ესე ვიცი. და იყო ხალხი ის და იმაში ავტობუსში და როცა დამინახეთ, ის უკვე გამოვიდნენ გარეთ და აკეთებდნენ IT ბარათებს, და პასპორტებს. ქალბატონო, რატომ ხართ აქ ჩამოსული? ფასთან პასპორტებზე და პასპორტებია მსახნელი. რომელი პასპორტები? IT ბარათებიო? ხო. და რატომ ჩამოგ თქვენ არა გაქვთ პასპორტი? მე შეხაცვლილია ვარ, ვიცი. აა, ვინ ჩამოგიყვანეთ აქ, ვინ გითხრათ? ია, მე ნიკა. ნიკა ვინ არის? ჩემი მეზობელი ჩოჩხატი. ჩოჩხატის გამგებელია თუ მეზობელი? ხო, ხო. ჩოჩხატის გამგებელია. მე მეზობელი ამ გამგებელი. და რა გვარია ნიკა? აა, ვიცი ახლა. წელი ძია ხალბატონ? ა? წელი ძია? ხო. აა. და რამდენი ჩამოხვედით დაახლოებით? ყველა ამიტომ ჩამოხვედით? მოქმედი ყავით 15 შვილი. 15 ადამიანი, ხო? ხო.
ქართული ოცნება ცხრა სპეციალური უბნის გაუქმებას ითხოვს. როგორც კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატი დიდუბეში ვახტან ქმალაძე განმარტავს, ცესკოს მიერ თავდაცვის სამინისტროსა და დაცვის პოლიციაში სპეცუბნების შექმნის უფლება არ ჰქონდა. ხმალაძის თქმით, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლების საჯარო მოხელეები არიან, შესაბამისად მათი სპეციალურ სიაში შეყვანა არ შეიძლება. ქართულ ოცნებაში არ გამორიცხავენ, რომ სპეციალურ სიაში შესული 58000-ზე მეტი ამომრჩეველს ხელისუფლება ეგრეთ წოდებული კარუსელისთვის გამოიყენებს. ცესკოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით კოალიცია სარჩელს საქალაქო სასამართლოს ლოში შეიდანს. საარჩევნო კომისიებმა სპეციალური უბნები შექმნეს ისეთ დაწესებულებებში, რომლებიც არ წარმოადგენენ სამხედრო ნაწილს. ორი საარჩევნო უბანია შექმნილი თავდაცვის სამინისტროში. თავდაცვის სამინისტრო არ არის სამხედრო ნაწილი. ერთი საარჩევნო უბანია შექმნილი დაცვის პოლიციაში. დაცვის პოლიციაც არ არის სამხედრო ნაწილი. სასამართლოში აუცილებლად შევა სარჩელი. მოთხოვნის არსი იქნება, რომ გაუქმდეს 9 საარჩევნო ოლქში საოლქო საარჩევნო კომისიების გადაწყვეტილებები, ეგრეთ წოდებული სპეცუბნების შექმნის თაობაზე. არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში კუდი და სოდი გაუქმდება. ამის შესახებ ირაკლი ალასანია სოფელ ოდიშის მოსახლეობას განუცხადა. საზოგადოება საარჩევნო შეხვედრების დროს აღნიშნავს, რომ ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების დაშინება სწორედ ამ უწყების წარმომადგენლები ცდილობენ. მათივე თქმით, ასევე ხშირია შემთხვევები, როცა ოპოზიციური კანდიდატების შეხვედრების დროს კუდისა და სოდის თანამშრომლები პროვოკაციის მოწყობას ცდილობენ. ალასანია მოქალაქეებს განუმარტა, რომ ეს ორგანიზაციები გაუქმდება და წესრიგის დაცვას პოლიცია და უშიშროების სამსახური უზრუნველყოფს. მივიღოთ გადაწყვეტილება ყველამ, გულის და გონების კარნახი და არა შიშით, არა კუდის და პროკურატურის დაშინებით. ამას დაესვა წერტილი სამეგრელოში, თელ საქართველოში და მე მინდა დაგარწმუნოთ, კუდი, სოდი, ესეთი ამორალური ორგანიზაციები იქნება გაუქმებული, როგორც კი ხელისუფლება შეიცვლება. დარჩება პოლიცია, უშიშროება, რომელიც საზოგადოებას მოემსახურება, უაშკაცესი ბიჭები, ჩვენი ჯარი, რომელიც ქვეყნის პატრიოტები არიან და ესეთი სულმოკლე ნაძირლები, როგორიც არიან კუდელები და სოდელები, ხელმძღვანელობა მათი გაუქმდება და მოცილდება ჩვენს ქვეყანას. აღდგება სამართალი და სასამართლო იქნება დამოუკიდებელი. ახალი ექვსზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ზეწოლა ქართული ოცნების მხარდამჭერზე. სართიჭალაში 71 წლის ივანე ქარჩაიძე სიტყვიერი შეურაცხყოფა სოფლის გამგებელმა მიაღენა. როგორც დაზარალებული ასხადებს, სართიჭალის საბჭოში პენსიის ასაღებად მივიდა, რის შემდეგაც სოფლის გამგებელმა ცალკე გაიხმო და კითხა ხმას ვისაძლევდა. მისივე თქმით, პატახუროშულმა და პატათეთრაულმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს როგორც ქარჩაიძეს, ისე ქართული ოცნების სხვა მხარდამჭერებს. როგორც ქართული ოცნების შტაბის უფროსმა განმარტა, ივანე ქარჩაიძე ქართული ოცნების შტაბის გახსნაზე იმყოფებოდა და აგრესიის მიზეზიც ეს გახდა. ჩავედი გამგებობაში, პენსიის აღება მინდოდა, იქ მე მალევე გავიგე, რომ არ იგებენ საბუთებს და შემოვიდა პაატა ხუროშვილი რწმუნებული და მიითხრა, რომ შევიდოდი საბუთების აღების შემდეგ მასთან. შევედი და პირველი კითხვა იყო ასე: ვის აძლევ ხმას? მე ვთქვი, ჯერ ჩამოყალიბებული არა ვარ, ჯერ არ ვიცი. ჩვენი სოფლის წმუნებულმა პაატა ხუროშვილმა და პაატა თეთრაულმა, რომლებმაც მიაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა, იგინეს პირდაპირ ქართული ოცნების ყველა მხარდამჭერზე, იგინეს და ჩვენ გვაქვს არაერთი ფაქტი. ეს პიროვნება ახლა დღეს აქარი ჩვენ გვერდზე. გახდის რეაბილიტაციის ფარგლებში გურჯაანში ახლა დაშენებული სამების სახელობის ეკლესია და სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი გაიხსნა. ეკლესიის მშენებლობა ადგილობრივი მოსახლეობის შემოწირულობით განხორციელდა. სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსის რეაბილიტაციისთვის კი ცენტრალური ბიუჯეტიდან 3 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. გაკეთდა დახურული საცურაო აუზი და სხვადასხვა სპორტული წრეებისთვის საჭირო დარბაზები. ორივე ობიექტი საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა, თუმცა მის შესახვედრად მობილიზებული მოსახლეობა სპორტულ გამაჯანსაღებელ კომპლექსში დასათვალიერებლად არ შეუშვეს. გურჯაანში ჩვენ დღეს ერთდროულად ვაკეთებთ ძალიან მაგარ ცის საცურაო და სპორტ კომპლექსს, ცის ახტალას შენებლობას, რომელიც იქნება ძალიან ძალიან მაგარი კურორტი, იმიტომ რამდენიმე ათეული მილიონი იდება იქ და იქნება მართლა ძალიან ბევრი ადამიანის დამსაქმებელი კახეთში. დღეს მე მოვიარე რამდენიმე სკოლა აქ, მათ შორის მომავალი წასვლი გურჯაანში. გასოთ, რომ შარშე მეკითხარით, რომ წელონდელი წელი იქნება კახეთის წელიწადი. და ვიღაცები იყვნენ, რომ ფრანსთონდა ეს ისურვე მორიგდაპირებებ. ერთი დღე არ გაგუჩერებია წელს კახეთზე მუშაობა. მათ შორის იმ დღეებში, როცა კახეთს ყველაზე მეტად ჭირდებოდა.
გასაყალბებელი კიდევ ბევრია დამოუკიდებელი ახალგაზრდების ჯგუფის აქცია საქართველოს ფოსტასთან. ახალგაზრდებმა საარჩევნო სიებში დაფიქსირებული ხარვეზები გააპროტესტეს ფოსტის ოფისში მუშაობისას. ჟურნალისტებს მუშაობაში ხელი შეუშალეს ფოსტის თანამშრომლებმა. მათ გამოიძახეს სამართველოს უფროსი, რომელმაც ჟურნალისტებს ტერიტორია დაატოვებინა. Ეს წერილები არ გაიგზავნება, მაშინ რა ხან ისი? არა, მოდით ეს ეს ხალბატონ. აი თუ მასია და თქვენ უნებართოთ, მოდი ხართ კი ბატონო. ხალბატონმა მითხრა ეხლა რომ ბძანება მაქვს, რომ არ ჩავიბარო თქვენი წერილები. და მოვიდეს ვინმე პასუხისგებელი, პირი ვინც ჩაიბარებს ამ წერილებს და გავაგზავნიოთ. ეს არის ჩვენი სამოქალაქო უფლება, ხო? სახელმწიფო დაწესებულებაში, რომელსაც წარმოადგენს ფოსტა და მისი სახე დღეს კარგად გამოვლინდა ქალბატონის ქცევებით, რადგან ჩვენ შეგვიზღუდეს კონკრეტულად ამ ადამიანებზე გადაცემა, სწორედ ჩვენ ვიხდით თანხასაც, ამ ჩვეულებრივად კომუნიკაციის საფასურსაც, მაგრამ ეს ადამიანები გვეუბნებიან, რომ რაღაცნაირად არ განხორციელდება ჩვენი გზავნილები. ცნობილი სახეები და ექსპერტები ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიაში ერთვებიან. მინდია უგრეხელიძე და გიორგი გეგეჩკორი უკვე მეორე დღეა სამეგრელოს მოსახლეობას სენაკში მაჟორიტარობის კანდიდატ გურამ ოდიშარიასთან ერთად ხვდებიან. უგრეხელიძე და გეგეჩკორი ადგილობრივებს კოალიციის მხარდაჭერისკენ მოუწოდებენ. მათ მიაჩნიათ, რომ საპარლამენტო არჩევნებში ქართველი ხალხი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. საქართველო შეიძლება ითქვას, რომ ამჟამად იხრჩობა პირდაპირ ძალმომრევებისა და ტყუილის ორებში და მეორე მხარეზე არის ქველმოქმედი ადამიანები დარწმუნებული ვარ, რომ რომელიც არის 22-ში ზუგდიდი ბეჭედს დაუსვამს ქართულ ოცნებას და მისცემს ლეგიტიმაციას ბიძინევანიშვილს, რომ მან საქართველო გამოიყვანოს აი ამ უმსგავსობით, რაშიც ჩვენ დღეს ვცხოვრობ და მე ამაში დარწმუნებული და 1 ოქტომბერს ჩვენ ახალ წელს გავატანებთ საქართველოს. ქართული ოცნების წევრების სასამართლო პროცესი გორში კიდევ ერთხელ გადაიდო. ელგუჯა მახარაშვილს, ჯაბა და აკაკი ელიაშვილებს სამხედრო პოლიციელის ცემა ედებათ ბრალად. მათი სასამართლო პროცესი თებერვლის ბოლოდან მიმდინარეობს. როგორც ბრალდებულის ადვოკატი რევაზ რევაზიშვილი ამბობს, ამ ეტაპზე ბრალდების მხარესთან საპროცესო შეთანხმებაზე მიმდინარეობს მუშაობა. სასამართლო განაჩენი 24 სექტემბერს გახდება ცნობილი. ხარებს შორის მიმდინარეობს ამ ეტაპზე საპროცესო შეთანხმებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები. ხარები პრაქტიკულად შეთანხმებულები არიან ძირითად პირობებზე და სასამართლოს თომა გადაიდო ერთი კვირით. განიხილება ყველა ვარიანტი საპროცესო შეთანხმების ფარგლებში, იმიტომ რომ ეს პროცესი არის საიდუმლო ამ ეტაპზე, დამატებით მე ვერაფერს მოახსენებ. ზოგადად საპროცესო შეთანხმების დადება ზოგადად ციხის სამართლის კოდექსის მიხედვით აღიარებას აუცილებლად არ გულისხმობს. ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბი 22 სექტემბრის აქციისთვის დაგეგმილი პროვოკაციების შესახებ საუბრობს. საგანგებო პრესკონფერენციაზე შტაბის ხელმძღვანელმა მერაბ ქვარაიამ განაცხადა, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებში ქართული ოცნების მაისურებში ჩაცმული ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მოსახლეობას თანხის სანაცვლოდ აქციაზე მისვლას დავაზობენ. მისი ინფორმაციით, ხალხის მოსყიდვას ახალგაზრდა ნაციონალები ბიძინა ივანიშვილის კოალიციის სახელით 20-30 ლარი ცდილობენ. კოალიცია მიმართავს ხელისუფლებას ნაციონალურ მოძრაობას, კუდის, სოდისა და სხვა ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელებს ვიტომ პროვოკაციები ივანიშვილის გუნდის მიმართ. ქართული ოცნება მსგავს ფაქტებთან კავშირს კატეგორიულად გამორიცხავს და ხელისუფლებას დაუყოვნებლივი რეაგირებისკენ მოუწოდებს. მერაბ ქვარაიამ დღევანდელ ბრიფინგზე ასევე აღნიშნა, რომ მიუხედავად ხელისშეშლის მცდელობისა, ზუგდიდის აქცია ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და გრანდიოზული იქნება და ის ქალაქის მთავარ მოედანზე 22 სექტემბერს 19 საათზე გაიმართება. ქართული ოცნების მაისურში გამოწყობილი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები არიგებენ თანხებს თითქოს და 22 სექტემბერს დანიშნულ ღონისძიებაზე ამომრჩეველთა მოყვანასთან დაკავშირებით. მინდა ამასთან დაკავშირებით გვინდა ვთქვათ, რომ არანაირი კავშირი ქართულ ოცნებას თანხების დარიგებასთან არ აქვს. ამავე დროს მივმართავთ ხელისუფლებას, ნაციონალურ მოძრაობას, კუდის, სოდის და სხვა ძალოვანი სტრუქტურის ხელმძღვანელებს, რომ თავი დაანებონ მსგავსი ტიპის პროვოკაციებს. ნუ იყო გარკვეული ყოყმანი ხელისუფლების მხრიდან, თუმცა თანხმობა მიღებულია, ნებართვა გაცემულია მათი მხრიდან, ეს ნებართვა ოფიციალური ფორმით ჩვენ უკვე გვაქვს და დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 22 სექტემბერს ღონისძიება გაიმართება ზუგდიდში, მთავარ ზვიად გამსახურდია სახელობის მოედანზე. დედოფლის ღარის რაიონის სოფელ არხილოსკალოში აფციაურების ოჯახი უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. ერთი წლის წინ ხანძარმა ოჯახის დიასახლისი სიცოცხლე შეიწირა და საცხოვრებელი სახლი მთლიანად გაანადგურა. მას შემდეგ 21 წლის გიორგის და მის 76 წლის ავადმყოფ მამას მეზობლები არჩენენ ოჯახმა სახლის შეკეთების თხოვნით. რაიონის ხელმძღვანელობას ბევრჯერ მიმართა, მაგრამ მათ ამ დრომდე არავინ დახმარებია.
21 წლის გიორგი აფციაური სოფელ არხილოსკალოში ნანგრევებში ავადმყოფ მამასთან ერთად უკვე 1 წელია ცხოვრობს. როგორც თვითონ ამბობს, ხანძარმა ყველაფერი გაანადგურა და დედამისის სიცოცხლეც შეიწირა. ხელმოკლე ოჯახ სამშენებლო მასალისთვის ფული არ აქვს. მათი ერთადერთი შემოსავალი მოხუცებულობის პენსია და სოციალური შემწეობა. გიორგი ამბობს, რომ დედოფლის წყაროს გამგეობას ბევრჯერ მიმართა, თუმცა მას დახმარების ნაცვლად 7 თვის პენსია და შემწეობაც კი დაუკავეს. ორი გექტარი მიწა ქონდა, გადასახდელი ქონია, არ ვიცოდით. ყურადღება მივაქციეთ და იქ იკავებდნენ თურმე 7 თვის განმავლობაში. ეს სოციალური დახმარება მერე დაგვებრუნეს ის 7 თვის, მაგრამ პენსია არავინ არავის არ დაუბრუნებია. მეზობლების საგანა ბარათა ვარ. ეს ამთარ შეიძლება რაღაცა მომივიდეს და ეს ქოხი, ეს დანგრეული ქოხი, ეგევე დარჩება. ვის ჩააბარო 7? აფსიაურების ოჯახს მეზობლები არჩენენ. იმის გამო, რომ დღიური სამუშაოზეც გიორგი მუშაობს ყოველთვის არ არის, ხშირად ოჯახს პურის ფულიც არ აქვს. არავინ არაფერს არ დახმარებია, არც რაიონი, არც საკრებულო, არც რაიონის საკრებულო, არც სოფლის საკრებულო. ხალხს კიდე რა შეუძლია? აი, ცოტა-ცოტას კიდე ეხმარნე ზოგი სოფელი. მეზობლები ამბობენ, რომ თუ სახლი დროულად არ შეკეთდება, სამთარში ავადმყოფი მოხუცისა და უმწეო ახალგაზრდის ცხოვრება კიდევ უფრო გაუსაზრისი გახდება. არც დახმარება აქვს. ეს კაცი კიდე ინვალიდია შვილო. აი ვენახში გავა, ვერაფერს კი ვერ აკეთებს. აი ცურავს დაბლა მიწაზე და ისე გლეჯავს ბალახსა, რომ ერთი ძრო ხარხავრო იმ ძროხას აჭამო. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტში აფსიაურების პრობლემაზე კომენტარს არ აკეთებენ. რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კი ხუბაშვილების მრავალშვილიან ოჯახს სტუმრობდა. მათი ერთადერთი შემოსავალი მრავალშვილიანებისთვის განკუთვნილი სახელმწიფო დახმარებაა. ექვსშვილიან ოჯახს მაისში სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფთათვის გათვალისწინებული შემწეობაც მოუხსნეს. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ოჯახის წევრებს ის სოციალური პროგრამები გააცნო, რომელსაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მრავალშვილიანებისთვის განახორციელებს. რა თქმა უნდა, განსაკუთრებული დამოკიდებულება. დახმარება გვაქვს, მაგრამ მინიმალური, ესეთი არაფერი არ არის, რომ 100 ლარი თვეში არაფერი არ არის. ახლა თვითონ მხოლოდ 100 ლარი გაიქნება, უფროსი გოგო გახდა 18 წლის და მოგახსნება 20 ლარი. მრავალშვილიანმა ოჯახებმა მინდა იცოდეს, რომ მათ მიმართ იქნება ძალიან მაღალი ყურადღება ქართული სახელმწიფოს და ქართული ხელისუფლებისგან, მას შემდეგ, როდესაც შეიცვლება ეს ტყუილისა და ეს დამამცირებელი მდგომარეობა ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქისათვის და განსაკუთრებით მრავალშვილიანი ოჯახებისათვის. ვენაში გამართულ ევროპის საკონსტიტუციო სასამართლოების თავმჯდომარეთა შეხვედრაზე საქართველოს ევროპის საკონსტიტუციო სასამართლოების კონგრესის თავმჯდომარე დაირჩიეს. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ინფორმაციით 2014 წლიდან საქართველო ავსტრიის შემდეგ გახდება კონგრესის თავმჯდომარე სახელმწიფო, ხოლო კონგრესის თავმჯდომარის თანამდებობას საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე გიორგი პაპუაშვილი დაიკავებს. გიორგი პაპუაშვილის მიერ 2014-2017 წლების განმავლობაში ევროპის სასამართლოების კონგრესის ფარგლებში დაგეგმილ ყველა მაღალი რანგის ღონისძიებას საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო ქალაქ ბათუმში უმასპინძლებს. მისივე თქმით, კონგრესის მონაწილე 40 ევროპული ქვეყნიდან აღნიშნულ გადაწყვეტილებას მხოლოდ რუსეთმა არ დაუჭირა მხარი. კონგრესი 1971 წელს დაარსდა და ევროპის საკონსტიტუციო სასამართლოებს აერთიანებს. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო არჩეული იქნა კენჭისყრის საფუძველზე 2014-2017 წლებში ევროპის საკონსტიტუციო სასამართლოს კონფერენციის თავმჯდომარედ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის არჩეული თანამდებობა, რომელიც ევროპის 40 ქვეყანას შორის ნაწილდება. ეს არ ხდება როტაციის ან გეოგრაფიული ან სხვა კრიტერიუმების საფუძველზე, არამედ ეს ხდება პირდაპირ კენჭისყრის საფუძველზე. ახალგაზრდა იურისტების სახელი პროექტი საიას იურისტები რეგიონებში ჩადიან და ადგილობრივ ჟურნალისტებსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს საარჩევნო საკითხებზე ტრენინგებს უტარებენ. საუბარი ძირითადად საარჩევნო კოდექსში შესულ ცვლილებებს და კენჭისყრის დღის გაშუქებას ეხება. საიამ მსგავსი სწავლება ქუთაისში უკვე ჩაატარა. ზუგდიდის შემდეგი ტრენინგები შიდა ქართლისა და გურიის ჟურნალისტებს ჩაუტარდებათ. მნიშვნელოვნად მივიჩნიეთ, რომ ჟურნალისტებმა მიიღონ სპეციალური ცოდნა და ადგილობრივმა დამკვირვებლებმა იმის თაობაზე, თუ კანონის თანახმად რა ვალდებულებები აქვს, რა უფლებამოსილებები აქვს ჟურნალისტ როგორც დამკვირვებელს საარჩევნო პროცესების გაშუქების დროს. ვფიქრობ, რომ ეს ტრენინგი განსაკუთრებით რეგიონებში იყო დროული, რადგან ჩვენ დეტალურად მივიღეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რისი უფლება გვაქვს იგივე საარჩევნო უბანზე, იგივე დაუშვათ თვითონ ოლქში.
America საერთაშორისო განვითარების სააგენტომ საექცნო განათლების პროექტის დასრულება სასტუმრო ბეცში აღნიშნა. Პროექტის მიზანი პრაქტიკოსი ექცნების უნარჩვევების გაუმჯობესება იყო. Მის ფარგლებში მთელი საქართველოს მასშტაბით უცხოელი სპეციალისტების დახმარებით 2019-ზე მეტი ექთანი გადამზადდა. Ექთნების გადამზადების პარალელურად პროექტი დაეხმარა რამდენიმე საავადმყოფოს და კლინიკას თანამედროვე საექცნო სამსახურის ჩამოყალიბებაში. Პროექტის ფარგლებში ასევე დაარსდა საექცნო სასწავლო ცენტრი, რომელიც ექთნების გადამზადებას მომავალშიც განაგრძობს. USAID-ის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში განაგზავნა 3000-მდე ექთანი საქართველოს მასშტაბით და ჩვენ ამ პროცესს მომავალშიდაც გავაგრძელებთ. მოგეხსენებათ, რომ სამინისტრო გეგმავს და უკვე პარალელურ რეჟიმში ახორციელებს როგორც ექსენების ისე ექიმების განათლების გამოჯობესებას. როგორც თქვენთვის არის ცნობილი, ამერიკის მთავრობა ჯანმრთელობის დაცვის სისტემის რეფორმის და განვითარების სერიოზული მხარდამჭერია. ჯანმრთელობის დაცვაში გადამწყვეტი მოთამაშები ერთნები არიან და ამ პროგრამის ფარგლებში უკვე მომზადდა 2900 ერთანი. Da, cam și obișnuit, bolos, kidevert informația, Gorshi Bera Ivanishvili's concert is samzadi simim dinare, obstamontaj da specialuri scena, ganatebis da gahmomanebis sistema, Bera Ivanishvili's concert is agamos rasadze, hiacis kuesh, koris kulturis sahlis singa imerteba, da nebismer survol supaso ceez leba da sreba. Tika ceretele i saubrev, detale bit pirda pireterši, tika gismet. Sagamșito bisoso gorshi culturi sahlis mimdebare teritoria za beras moriki solo concertis mzadeba dilidan daiqo amdroistvis scena ukve aqobilia da ziritadi tekhnikuri samushaobis dasrulebulia da rats qvelaze mtavaria gulshematkivarits akaris. Organizația ჯგუფმა დაამთავრა მუშაობა. Ველოდებით ახლა უკვე ხალხს, რაც შეეხება თბილისს, თბილისში სამწუხაროდ მერია მოარი გვითხრა ორივე ადგილზე და ვეძებთ ალტერნატიულ გზებს, რომ ზესამში ჩავატაროთ კონცერტი. Თუმცა ხოლმე 19-ში გამართება თელავში კონცერტი ერეკლე მეორის მოედანზე. Იმისთვის მოვედი, რომ დავესწრო ბერა ივანიშვილის კონცერტს. Მე ძალიან მომწონს ბერას შემოქმედება და იმედია დღეს კარგი საღამო იქნება. Დღესაღამოს 8 საათზე ბერას მერვე სოლო კონცერტი გორში კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართება. Მე შეგახსენებთ, რომ ბერა თავის სოლო კონცერტებს საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ქალაქში მართავს. ეს სოლო კონცერტები ტურნე პირდაპირ ფარგლებში იმართება. წინა ღონისძიება სამტრედიაში გამართა, სადაც ძალიან ბევრმა გულშემატკივარმა მოიყარა თავი. სამტრედიაში ბერამ პირველად შეასრულა თავის ერთ-ერთი ახალი სიმღერა ფართო აუდიტორიის წინაშე. Სახელწოდებით ავტოგოლი. ავტოგოლის შემდეგ ბერამ კიდევ ერთი სიმღერა ჩაწერა, რომელზეც კლიპიც გადაიღო. კლიპის სახელწოდებით კადრს მიღმა, აი ამ კლიპის პრეზენტაცია სოციალურ ქსელში გუშინ შედგა, თუმცა ჯერ ჩემთვის კიდევ არ არის ცნობილი იმღერებს თუ არა. დღეს გორელი მაყურებლის წინაშე პირველად თავის უახლეს სიმღერას ბერა, მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ დასწრება თავისუფალია და ბერას მერვე სოლო კონცერტი გორში კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე 1 საათში დაიწყება. Dedi madloba tika ceretheli saubrobda pirdapir etershi. Ese ko androistvis polo informatsia akhali tavari gamushvebis 9 saatze da pirdapir etershi.